ეს ბანალური ფრაზა უყვარხარ, მაგრამ თავისებურად არ არის გამართლება, ეს განაჩენია. მუდამ ერთსა და იგივეს ვისმენთ. უბრალოდ არ იცის როგორ გამოხატოს გრძნობები. ასე გაიზარდა, თავისებურად უყვარხარ, ხისტია, მაგრამ ცუდი განზრახვა არ აქვს. მერე რა? უნდა დაგამშვიდოს ამან? უნდა დააჯეროს საკუთარ თავს, რომ არ გტკივა? ან რომ მარტოობა ამ ურთიერთობაში ეს სიყვარულის განსხვავებული ფორმაა? კი, ყველას თავისი ემოციური სიმწიფის დონე აქვს და კი, ყველა ვერ გრძნობს და გამოხატავს სიყვარულს. მაგრამ ეს არ არის გამართლება. თუ ამ ურთიერთობაში გტკივა და განიცდი, თუ მხოლოდ სარგებლობენ შენით და არ აინტერესებ, თუ იღება წვეთ-წვეთად ყურადღებას და ზრუქს უკან სიჩუმეს, მაშინ რა ჯანდაბას გაინტერესებს შიგნით რას გრძნობს ის? თავარია შენ როგორ გრძნობ თავს მის გვერდით. თავისებურად უყვარხარ ხშირად ნიშნავს უყვარხარ ისე როგორც მას აწყობს. მაგრამ მოდი გულწრფელად, შეიძლება არც შენ ხარ ანგელოზი, შეიძლება თავად ხარ დამოკიდებული ყოველ ჯერზე მეტი გჭირდება როგორც ნარკომანს. პატარა ყურადღებაც კი დოზად იქცევა და უკმარისობა განგრევს. შეიძლება ეს შენ გიყვარს შენებურად, შიმშილით, შიშით, ჩაჭიდებით. თუ მუდამ უკმარისობა გეჩვენება, შეიძლება შენც არ იცი როგორია სიყვარული. შეიძლება არ გიყვარს და მხოლოდ გჭირდება. და ორივე ემოციურად არამწიფი ადამიანი ხართ, რომლებიც ერთმანეთში იმალებიან, რომ არ დაიშალონ. კითხე საკუთარ თავს, გიყვარს თუ მუდმივად ცდილობ და ამტკიცო რომ სიყვარულის ღირსი ხარ. კითხე, იმიტომ ხარ იქ რომ გიყვარს თუ იმიტომ რომ მარტოყოფნა გაშინებს. მისი თავისებური სიყვარული, იმიტომ რომ გაწყობს რომ არ გინდა წასვლა. შენ რომ გიყვარს, შეგიძლია გიყვარდეს, თუ მხოლოდ გინდა რომ უყვარდე. კითხე ეს ყველაფერი საკუთარ თავს. კითხე. დაფიქრდი და წარმატებით გისურვებ. ულევს სიყვარულს, სიხარულს და ბედნიერებას გისურვებ ცხოვრებაში.